კონკრეტ საღამო მშვიდობის ძვირფასება ცეკვაზე მეყავი ეხა მოვედი კინგბოქსიდან მოვედით თუ არა ცეკვაზე წავედი ეხა ძალიან ესენიც შემეყარაქე მაინც არა იქ თეთრებს გამიფუჭებენ კაი მერე გავრეცხავ ინბოქსზე რომ ვიყავით ხომ დამაქვს ისინი რა ქვია მაგას ყველაფერი რომ ავიწყდება რა მჭირს ნეტა ასაცველი ხავ ხოდა აი ასე ჩავდოთ ზეთი მინდა ზეთს გიყიდიო ამ კაცმა და დაავიწყდა ზეთი მინდა და მინდა ეს სტილითასი მინდა აგრეთვე ეს კონტეინერიც არ გავტეხო ეხა ესეც და კრემისთვის კიდევ აი ეს და მიქსერი მოკლედ ჯერ კრემს გავაკეთებ მე ყველაფერი როცილია ყველაფერი როცილია არ გამომიტანია არაფერი და ყველაფერი არის ცივი კაფიდან დაწყებული კაი ამას დავიდეთ თუ კრემისთვის ეს მინდოდა აი ეს ძლივს იქნება და მოვაყ ამას როგორმე თავი ძალიან მეზარება სიმართლე გითხრათ მაგრამ ამდენი იმის გაფუჭება არ მინდა რძისგან თაფარო გავაკეთე ხო და მაგიტოა რომ ვიწყებ ტელეფონი მიდეს დასატენა ეხლა ეს არ მახსოვს რამდენი გრამია რომ ვიყიდე არ გამოხვიდე ერთწამს არ გამოჩდე შეიძლება მომეცი მიდი ჩაიცვი უცებ დადეის კაცო აბადედიკო რამდენჯერ გითხარი მე ვიდეოს რო ვიღებ მაშინ მოგინდებათ ყველაფერი ყველას მარტო შენ არა დიდს თუ პატარას დიდს მერცხო დიდებულო 1 საათია იქ ხარ საბელქარეშოში 1 საათი დავიბარე ხელი და კიდე სველი მაგ კარგად არც გამიშრალე ბავშვების ხმა როგორ ისმის იმას რო თამაშობენ
ეხა მაინც რა ვიცი ერთი და იმავე ტემპერატურის არის ეს ყველაფერი. მეზარება რომ ის გავაკეთო. ფიფიდებიანი. ძალიან მეზარება, ვერ წარმოვიდგენთ როგორ მეზარება. ჯიბეში ვიყავით და ჩაი არ მქონდა საერთოდ, ყველაზე დაბალფასიანი იყო ეს, არ ვიცი რატომ, ლიფტონის 2.5 იღებდა. აი ეს. დედიკო, რომ მოვედით ხოჭამე. ხო, ერთი ვიყიდე ბასმათი, მეორე ვიყიდე დაორთქლიდი. ეს მეტია გრამებით, ეს კილო და პლუსია და ეს 800 გრამია. ეს ნაგვისთვის გამომართლება. არა, შავ ბისკვიტიანს გამოვაცხობ, მაგრამ გეგას რო უყვარს. ძალიან მეზარება მორთქლზე მუშაობა. ავთქვებ მე, ამის ხმას ვერავინ ვერ მოусმენთ ვიცი და მოვალ. მოკლედ, ძვირფასებო. აი ესე გამოიყურება ეს ჩვენი ფაფიანი კრემი. რა თქმა უნდა, უფრო მეტი ფაფა აქვს. კალათი. ხედავთ რომ არ მიქნია ბევრი, ნახევარიც კი არ მიქნია. ხო და ძალიან მეზარება და რა გავაკეთებ. იმას ვერ გავაკეთებ. ფიქრიტებს. მეზარება. მონკალი მისხა. ძალიან მეზარება. ჩემთვის ყველაზე ადვილი არის ის ბისკვიტს რო გამოვაცხო. და ადვილად დავუკრემავ იმას. ხელბისკვიტს გამოვაცხო. ძვირფასებო 6 კვერცხის ცილა ავთქვიფე ჭიქა ნახევარ შაქართან ერთად, აი ესეთთან. აქ კიდე ეს ავთქვიფე ჭიქა შაქართან ერთად, აი ამ ჭიქა სავსე. ავის ჭიქაა ეს. შაქართან ერთად. ხო, ეს დავიდე აქ ტაფისთვის. ვანილი გავუკეთე ამ გულში მხოლოდ. მიდევს კიდე აგერ, ის მარილი არის მწიფ მარილთან ერთად და ერთი ჭიქა ნახევარი შაქარი. აი ეს ჭიქა, არ ვიცი, ეს ალბათ 80 გრამიანი იქნება. ამაში ერთი ჭიქა, ესე იგი ჯამში გამოვიდა 2 ჭიქა ნახევარი. ვისთვის ბევრია, ვისთვის არ ვიცი, მაგრამ მე ყოველთვის ესე ჩემი დოზებით ვაცხობ და კარგები გამომდის ტორტები. გინდა მცხვარი რასაც ვაკეთებ, მოკლედ, ეხა ერთად ავთქვეფავ. ზეთი აქ ვანილი ისევ, კაკაო და ეხა დავამატებ ქვილსაც.
ჩვენი და მოვიოთ. აი ესე გამოიყურება. მოკლედ ძირფასებო, აი ესეთი გამოვიდა. 6 კვერცხის რაც გამოვაცხე შუაზე გავჭერი. აი ესეთი გამოვიდა. ცოტა არ არის გვეყოფა ერთ ჭამაზე. აი ესეთი. ლამაზი გამოვიდა. ხო დედიკო, კი დედიკო, დაიცადე და მოვალ მეც. აი ესე. ჭრიდი ძვირფასებო და გამახსენდა რომ ჩამერთო ეხა გამოვიტანე მაცივიდან, მაგრამ საერთოდ აი მაცივაში რომ მაგრდება საერთოდ არ ეტყობა რომ ისე იყოს. ნახეთ. მოვე მეორე თებში იმათვისაც. აი ასე. ეხლა კი მე დავიჭირო მეორე თებში. დილა მშვიდობის ძირფასებო როგორ ახართ, როგორ გიკითხოთ. მოკლედ ეს სოფლის ცნობათია, ჩემმა დედამთილმა გამომიგზავნა. მივიხარი, არ მინდა მეთქი, მაგრამ არ დაიჯერა და მოკლედ გაჩვენე. წვანილები რა კალია, წვანილები. წვანილი აქ ანიკო დედას გამოდის იყო გუშინც. სახლის ნახეთ რა კაი უხრახუშებია. სულ ყველა უხრახუშია მე მგონი კი. სულ ყველა უხრახუში. ხო, ავლეს ყოველთვის და ისე მიგზავნის აგერ სველია ეთყობა მის კიდევაც. ეს დაიცა იქ არ დავასრულო მაგიდა ერთი წამი. ეხლა მინდა მე ის წითელი თუდიში ვიკა. ხოდე ეხა კეყოფა გუშინ კიდე გოგო ის ხომ მოგიყევი გეგაზე გაულყავ ზიმბავს და გაქცეულა. დედა ისე იგი ბავშვები ქვემოთ ვერ ჩამიშვია. რამე რო არ იყოს დარჩა 680 ლარი. კონტროლი მოვიდა. ვოჰო არ გადააქვს მარილი რა კაია. კაი ეხლა ამას ეს როგორია ჩემმა დედამთილმა რომ გამომიგზავნა იყო სანგენგელი აი მიდევს კიდე ერთი ამ ჭყინტს გადავიტან იქეთ ცოტა მოვაჭერი მარტო ამას ეხლა მარილი აკლია და მაგიტო არ გავავლებ. აი ასე. გოდე მე ვიდეოს ვიღებ დედიკო და სულ არ ჭირდება ეხლა რომ სულ იჭყიბინო. არა ესუნია ხეხვალე მე ხო იშვიათად ვჭამ და ამიტომ ვიძახი. ეხლა ამის დაფშვა როგორ გაგვიჭირდა მუხრანი ძლივს დაფშვა. არა გო არ ვიცი. ბევრი მარილი მოვიდა ალბათ თუ რა იყო არ ვიცი და გაქორებულია. ერთი კაცო პირველი მოიგო წელს ხო?
დიდი გაყიდეს და Ანგერძეკო, ოდი. ეს აგროვებს თორე. სადა აქვს? ეს იქნება ახლა დილა და საღამოს. დილით რომ მოწვედის და ხამე. ნატურებ შემისევდე? არა, რა ვადუღებ, მე ისე ვყინავ. სურგუნია, რაც მინდებს ნახევარი და კიდე მოჭრი. გაყინავ. ის მქონდა კიდე. ძე. კი. აი, ეთქოთ არ ჩავდე. შევინახ. ჯერ არავინ არ ჭამს ამ იმას, რა ქვია. სულგუნს მოხაჭამს თორე. რა ვიცი, გოდერძეს ერთი ნაჭერი ყოფნის. იტყვის ვითომ ჭამო და რას ჭამს. ერთი ნაჭერი ყოფნის. ონა. კაი, ამ წვალებს მე გავავლებ კიდე მე. ხო და მე ისე შევინახავ გარეცხილი მექნება. იქეთ არ წავიღე. ვერ ვიდან ამ კარს რომ იზუზინოს. ეზაკები არ მომიწმენდია ჯერ. დღეს ვიძინე და ვიძინე ხალხო ძლივს გავიღვიძე. Ой, вас теж გოდიაფას უჯინა. ზნა მისთვის გამოვაკება. სვენი არ არის დევანი. შაქი სამენგანი. ბუნდური აქ არა არის სათავსო ლიგა თუ ერთი და იგივეა. ეს მაგალითად იმაზე ვიწროა. აი აქამდე მაცივრის გასწვრივ იქნებოდა განი. დედიკა? ხო. რა? რა გო? გო ეს იქ მარილია ვიქი. აი ეს ყავა რა? ო მარა კონდეს 1-2 წუთი. შენც აქ იკრძალე. გუში რა დავემართ. შენ რომ იმ ბავშვს რა უნდა თვითონ არ იცის. ჩაგაცმევ მეთქი, ტანსაცმლით მივედი და ადიკო. არ ჩამაცმევინა. გუში ხო მოვადუღე, ორი მოვადუღე, მე ვიდეოს ვიღებ. შენთვის და ჩემთვის, შენ რომ მერე მოვალო. ხო და? ხო გადამივიდა ის ყავა მე. ვერ დავლიე, რა ვიცი მე რას ვაკეთებდი არ მახსოვს, მაგრამ ვერ დავლიე და რომ მოვედი მერე დავლე მეთქი და მერე არ მომეწონა. გადავიმოწნე იცი? ხიად დავტოვე და მე მგონი რაღაც ჩააფრინდა. წასვლის დროს. ხო და ის არ მომეწონა და არ დავლიე. მერე ჩემთვის ადუღება დამეზარა. ვინმე როა მართლა მაშინ უფრო უსვამ, თორე მარტო მეზარება ზოგჯერ. ძალიან უნდა მომინდეს რომ დავლიო. ამათვან ამ სხვარი ჭამეს ჩემებმა ილიდან. 6 კვერცხი მქონდა გო. ერთი ბისკვიტი გამოვაცხე და ის გავჭერი შუას. მაგრამ მაგალითად მაცივარშიც ხო შევდეს მე. საერთოდ არ გამაგდა ტორტებმა რო იცის გამაგრება ისე. ძალიან რბილია მაინც. მოკლედ ძვირფასებო, მე ყველა კომენტარს ვკითხულობ და წუხელ წავიკითხე კიდე, რა თქმა უნდა, ქალის ნაწერი იყო ეგ, რომელიც თვითონ გვიცნობს.
ხო და ჩემს ჩაცმულობაზე აქვს სულ პრეტენზია, რომ აი ჩემი ქმარი როგორ არ მიკრძალავს მე. თან ისეთ საქვს ამაზე პრეტენზია, რომელიც ვიცი საცოდაობა დადიოდა. ვულგარულად, ბოდიშით და აი რო შეხედავდი, იტყოდი პირდაპირ, ეს ასეთი ხო არაო. ფერი, წელია, კი არა და წლებია სულ შარლები მაცვია. შორტი მეცვა გუშინ დილით. ხო და ამ ჩემი ოდნავ მუცელი გამოჩენილა რა. თავის მუცელს რომ მიხედოს არა. კი, ვიცი. პრობლემური რომ მაქვს. მაგრამ შენ ჩემზე უარესი გაქვს. სანამ ეხა ჩემსას არ შეეხე მე არ ვილაპარაკებდი, მაგრამ მე რო ვიცი შენ ჩემზე უარესი გაქვს. ხო ვიცით ეს, შენც იცი და მეც. ასე რომ, რა ვიცი, მე ძალიან არასწორი მგონია ესე პირადად ადამიანებს უვარდებოდეთ და ვაიმე შენ ეს როგორ გაცვია. კაპასაც ჩავიცმე, შორტებსაც ჩავიცმე და რასაც მინდა იმას ჩავიცმე. მე ეს ჩემი ცხოვრებაა. თქვენ თუ არ გინდათ, არავინ არ ჩაიცვათ. თვითონ როგორ ეცმება მაგიტოა, უყურეთ ეხლა თეში. როცა ჩავაცვე ერთი წამი იმას. და მოკლედ ესე შემოძვით ფასება. ამის ხმა იყო რომ მინდოდა. ეს ეხლა ყველას არ გეხებათ მეთქი გეტყოდით, მაგრამ ყველას არ გეხებათ იმათ ეხება მხოლოდ ვინც სხვის ჩაცმას უყურებს. გამადობა. ასე რომ მოგკლავ. თავი დამანებე, თორე მოგკლავ. ხათია ჯანზია. ო. ხათია როდისა ჯანზი. გუშინ დედა როგორ გავბრაზდი. აქ ესმოდათ ალბათ პადიესში. აქ ახლოვაც. ჩემი ყვირილი დია. აბა სულ ჩემ შვილებს ურტყავენ და არ ვიყვირო. ყვირილი. რა გავაკეთო? ნებისმიერი იყვირებს. არ ვიტყვი ახლა კონკრეტულად არაფერს დეტალებს, მაგრამ აქაურის თუ მიყურებთ ვინმე, ამიტომ ყვიროდი. და ისედაც ისმოდა ჩემი საუბარი, ხო, მუხანოვია გოგოჩუმა. ხო, გაგიშდი შენ, გაგიშდი აბა რას ვიზა. ბავშვი დაგარტყამს და გაიქცევა. რა არის ეს მოკა უყურე ლიგა როგორი ფაფუკია. დაგარტყამი და გაიქცევია. იმის ტრაკი არა აქვს, რომ დაჩნენ. თან გეგას ხალხო რომელიც თავისთვის კეიდით იყო და ასეინობდა იმითან ცეკვავს. გამორიცხულია გეგამ ვინმეს იქეთ რამე აკადროს ან გააწვალოს და ასე შემდეგ. იმიტომ რომ გეგას უყვარს თავისთვის გართობა. მხოლოდ არის თავისთვის. მივწერე მერე მშობელს და აი გოგოა მაგარი მაგის დედა მე ვიცნობ აქ ხა ისეთთან არ ქონია რაღაც. დავიღალე, ხან ერთი ბავშვი მიჭირს, ხან მეორე აღარ შემიძლია. გოდით რომ ვეუბნე დედიკო შენ რატო არ ურტყარ მაგალითად მეთქი? ხო, ამაზეც დამიწერეს ერთხელ სწორი მიდგომა არ არისო, სწორი არ არის ხალხო, მაგრამ თქვენი შვილი რო იყოს და სულ თქვენსას რო ურტყამდე, ნახოთ ერთი როგორ სწორად მიუდგებოდით ნებისმიერს. არა ამასეც. რა სწორია და რა არა, დღეს სწორი და არასწორში მე თუ მკითხავ, ყოველთვის არასწორები იმარჯვებენ. ბევრჯერ გაუმარჯვე. ამიტომ სისულელეა აქ ვეძებო ეხლა მე სწორი და არასწორი. გოდერძის პასუხია დედიკო არ მინდა ეთკინოს. შენ რო გტკივა? მე არ მეთკინა თითქოს და იმანო როგორ იტყვის? პეპელა მომახტაო თუ წყილიო თუ რაღაცა ესე იტყვის. მაგრამ რატო კაცო? ეს კარგია? ათე კარგია? ო რა ვიცი შენ კარგი რა მოგწონს ერთი. მოგწონს იცი რა, ხობი და
დაიცა მივცენ გოთებს. აგერა კონდეს ის შენ. მოდი ასინჯა თუ უნდა მიდი და გასინჯე და თუ არა და თებშებს მერე დარაყენე და გარეცხა რა გიჭეს. ხო? ეხლა ამაზეც არ დამიწერ რომ ვაიმე სტუმარს რას ეუბნებით. ხალხნო, აქ იმდენი წელია ვართ, რამდენი წელია ლია ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ. როგორია გოგო? თან არ მომეწონა მეთქოს ეხლა ვიდეოში და მერე მოითხოვს. მერე მოითხოვს უყურე. არ მოეწონა? და არ მოგეწონა? ნახე. ხო ხედავთ, სპაგეტზე გამიკეთა ერთხელ ვიდეოში ეს და მე თათია სპაგეტის როდის გააკეთე მაჭამე. ეგეთია. ლიკა გამოგაჩენ. კაი? ეხლა ლიკას მოერიდებაო და ცუდი რომ ციყოს არ იტყვისო იტყვიან. დამიწერე. მე სახეზე მეტყობა რამე მაგრამ მე ისეთი ჭამა ვიცი ისე რომ ნათიასაც დაურეკა. დიდი არ მინდა. მე 4 ჭიქას აწავიდე. ხანას ერთხელ. ჭამე. არ მოეწონა. ვერ მოგეწონა გოგო. კრემი. გავხვია ახლა, ფაფიანი კრემია. დახვია კიდე. ჩემთვის ახლა ამას ცოტა მეტი კაკაო აქვს. მეტი გავაკეთებინე და შევჭამე. მაგრამ სხვანაირს არ ჭამენ ისინი. იმათ მას შეჭამეს. გეგამაც კი ჭამეს, წარმოიდგინე. ზოგადად რა? გეგას ტორტები ესეთები საერთოდ არ უყვარს. ის უყვარს ნამცხვარი, მაგრამ დამეზარა ეს ამდენი გაარტყლე რაღაცა. ეს ერთხელ დავასხი და მორჩა. ხოდი ხინკალს როდის გააკეთე? არ დავაყენებ, ხო არაფერი არ მოგწონს. ხინკალი მომწონს. სპაგეტიც არ მოგწონდა, მაგრამ კარგად მიირთვი. სპაგეტი სხვა არის. დაიცა, კიდე რა მოგეწონა ჩემთან ფაფაც. უთხარი მეთქი დედაშენს მოვიდეს და ვასწავლი მეთქი ვეუბნები. ლობიანი. ხო. ხაჭაპური. პიცა არა. ვარენიკებზე თქვი, რა პრობლემა გქონდა ყველიანზე? ბევრი ყველი ქონდა. აი, თვითონ ბევრი იცელებოდაო. ისეთი მეყოდა ნიკავა მე მინდა ცოტა ყველი. არტოფილიანს. მე კარტოფილიანს ვარ. ასე რომ ხალხო, ამას არ დაუჯერდე, ეხა ტელეფონს რო გამოვთავ, მაჭამე აბაო კიდე გავსინჯა ვერცო იტყვის. გასინჯე და გავსინჯე. არ გააჭმე უკვე. მაჭო. გაისაგიდე. ახლა უყურე. დედა ყავა მქონდა მონადრეობა. თმა დამისვლა დღეს დილით. გოდე წავიყვანე იმაში. სკოლაში. წყალი იყო იქ და გოგო ის არის. ქვა ვერ ვიპოვე გოგო ვერსად რამდენი ქვები იყო. დენი და არც ერთი არ დევს მე და ნარგიზამი და ესე კლუბი დავარწმეთ იქიდან შევედი. რამდენი ვეძებე და არსად არ იყო. აგო ახლა უყურე. მე არა მოუჭრი. არაფერს არ მოუჭრი. მე ვიჩენია ისე იყოს. რა? სიმართლე. არ ვაკებ არასოდეს, მაგრამ არის რომ რომელი იყო ერთხელ ნათიამ წაიღო, ناتიას მოეწონა. მქონდა გაკეთებული და მომწარო იყო. ზუსტად ჩემი გემოვნები წავიო და ნათიას მივეცი. დედაკა. მე მოპასუხებ. ხათი ერობია შოდის გააკეთებ. კაი მოპასუხებ თორე. მოკლედ, წავედით ძვირფასებო ეხლა და ბედნიერ პოზიტიურ დღეს გისურვებთ ყველას დროებით. რაც ეს არის.